მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ თბილისში, შადბერაშვილის ქუჩაზე, ვაკეში და გვაქვს ძალიან მაგარი ბინა გასაქირავებლად ორ საძინებლიანი. და დავიწყოთ ჩვენი რუმტური. პირველი სივრცე არის სამზარეულო, ჩაშენებული მთლიანად სრულად, არის დუხოვკა, პლიტა, გამწოვი, ჭურჭლის საერცხის მანქანა, გვაქვს მაცივარი, ძალიან ლამაზი შავი, არის ლამაზი ონკანი, მიკლორა ტალღური და ძალიან არის სავსე ჭურჭლი და ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. გადავდივართ ახლა აქედან. ესა კორიდორში, რომელიც აერთებს მისაღებს, საძინებელს, მეორე საძინებელს და ორ სველ წერტილს. მოდით პირველი სველი წერტილი ვნახოთ. ეს არის პატარა სველი წერტილი, თავისი საერცხი მანქანით, ტუალეტი და ნიჟარით. აი ახლა გადავალთ ჩვენ მისაღებ ოთახში. ეს არის დიდი მისაღები ლამაზი ოთახი, თავისი სასადილო მაგიდით, დიდი კომფორტული დივანით, ტელევიზორით, კონდიციონერით და ცენტრალური გათბობით. რაც მნიშვნელოვანია, გვაქვს დიდი პანორამული ფანჯრები ყველგან მთლიან ბინაში. ეხლა გადავალთ პირველ საძინებელში. ესა გვაქვს ასეთი შემობზანდით, პირველი პატარა საძინებელი თავისი სამუშაო მაგიდით, კარადით, აქ იქნება თავისი საწოლი, თუ დაგჭირდებათ, ან პროსტა იქნება ცარიელი სივრცე, როგორც თქვენ მოითხოვთ. აქედან გადავალთ უკვე მეორე სველ წერტილში, ეს არის შემობზანდით მეორე სველი წერტილი, აქ გვაქვს უკვე ვანა, ტუალეტი და ნიჟარა. და შევდივართ პირდაპირ საძინებელში, დავარქვათ master bedroom-ი, გვაქვს სათავსო, გვაქვს დიდი ლამაზი საწოლი, კარადა, სარკე, დიდი ჩაშენებული კარადა, კონდიციონერი კიდევ ერთხელ და ასეთი ლამაზი ფანჯარა. კიდე ერთი ტელევიზორი. და გადავალთ ისევ სამზარეულოში, სადაც გვაქვს ყველაზე მაგარი და ლამაზი დიდი ტერასა. წამობზანდით, ნახეთ რა ლამაზი ტერასა გვაქვს აქა. აი ამ ტერასაზე წამოჯდეთ, აი ასე, როგორც მე დავჯექი და მზეზე გათბეთ. ასე რომ დავარქვათ. მეგობრებო, ამ ბინას ჩვენ დავამატებთ ჩვენ ჩატში. თუ მოგეწონებათ მომწერეთ და პირადად გაჩვენებთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა.